الو، خو جاي وانت خو راندني خوتي ويغاتسي ارتي رادو غاغكصات مخوتي خو მერე მე ახლა და მანჩია თქვენ ვერ გაუშვი ეგ მოხუცი. ვინ ახარ თქვენ დებილები ხართ? როგორ არ არის კაცო ყველაფერი მწყობში ამან. გამოუშვი აბარა სამ კი ხორციანი როგორ არ არის? ხორციანი როგორ არ არის? აბარა არის კაცო. დილით ისა ჩაი ჩოვლებრია და როგორც არ კი? ხორციანი სადილიც მერე შუა დღეს კი? არ არის? აბა ისა რა ქვია ორი დღე რომ ის გენერალ ზახს ეძებე რა გონია ვერ გავიგე. საიდან? ხო. ხო. ხო, კარგი, კარგი. კარგი. გიჟებში ვარ რა. ვინ არის შემდეგი? მურთას რემბო შემოვიდეს. ვა და მოდი ახლა და დადექი. აქ მოგუსები არ მინდა მე წელში, ჯარ შემივიდივარ და თუდას უდა. ძველ ბიჭობები იქით მერე გადადე გვერდზე, გასაგებია? ხო. ჯონის ბიჭი ხარ შენ რემბოსი? ხო. мама შენი ვაჟკაცი კაცია სხვადასხვის დაბძანდება კაია დაჟდო მიჯდები ადექი კაია კარგია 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 აბა მითხარი ახლა სად გინდა შენ ეს პეხოტა სახმელეთო ანუ სატანკო ამბავი საჰაერო ნავიგაცია სად გინდა რომელ ნაწილში გინდა მითხარი რომ გაგიშვა და რა ვიცი, ხა მეტროსთან იყო სახლოს და რა მიშველობა. ბარე მანქანით ხوار გაგაცილო ახლა. ქალები ხوار იყვნენ ახლოს და რაღაც საუნდა ხوار აღაშენოთ იქ. მაგდენი ალბეთ. არა, ეგ არ არის პრობლემა. ო, დაი, ჩავიწერ. ჩავიწერ, ძალიან კარგი. ხო. აბა ახლა გაიხადე ტანზე ერთი შენი მონაცემები ნახოთ. ფიზიკური და მონაცემები. გაიხადე. საუნდა გავიხადე, ცხვენია თო. რა ცხვენია? ცხვენია. შენ თუ ეხლა ცხვენია, მტერს რო იმასარი, ეკვეთები მე რას იზავ? მე ვაფშე შენ ცხვება, მტერმა რო გითხრა გაიხადე, მე რას იზავ? რა შეფეგებს იზავ? ვაფშე აზე არა ხარ თქვენ არაფრის. მომწადე. ვაფშე აზე არა ხარ, არა, რანაირ ჯარი გიძა თქვენ მე არ ვიცი. ვიღებო? საფარი კმახეროა? რა არის? საფარი კმახერო. მე შეჭრამდნო. რა რა ეტყობა ახლა საპარიკ მახეროს? არ არის? აბარა კომისარიატია. აა, კომისარიატი. ისა, ჯარში ხო პარსავთ მე თქვენ? ვინ პარსავს? თმებს, თმებს. შე გადაგპარსავ ახლა კარგად მეჭე. აი, ეგრეკე. ჯარში რო წახვალ გადაგპარსავ რა გინდა? ხო და კაი, ხუთი ლარი შემენახეო. წავალ მას. შენ მოიწი ერთი. მიდი ხარ ჯარში? მარი მითხარი. გოგორელიანი. აგრა სახალგაზრდა ჩახარ, ძალიან კარგი გოგორელიანი. შენ სათხოვნა ყופי. ერაქსი. ერაქსი? ხო, შენ? ძალიან კარგი. მე სიმონეს ფებიოჩებ და შაშები. კაია. რატო მიდიხართ, აბა მიპასუხეთ. რა არის მოტივი? ჯარში, რეზერვში წასვლის თქვენი, რა არის მოტივი? რავი, ჯარიდან ხსნისო და აბა გავიგე მე და ბოლო. მაგითო მიდიხარ რეზერვში. ხო, იქიდან ხსნისო და აქ დადიო. კარგად ხსოდნია. შენ რატო მიდიხარ? რა არის მოტივი? სამშობლოს უნდა ემსახურო. კაია. უნდა დაუდგე გვერდზე. აი, ასწორე. სიცხის ბოლო წვეთამდე უნდა ვიყო მასთან. და დედაჩემ ამომიყვანა ეს შრალი საჭმელების სახში და წვნიანი მინდა რამე. ხო არის წვნიანი? იქნება კი. ხორცი. კი, ხორცი, კაი ხორცი. კაი. ახალი დაკლულია გენერის ზაღლი კაღლას და იქნება. იქნება, იქნება ყველაფერი. თქვენ ერთი რაღაც უნდა დაიმახსოვროთ, ეს საჭირო ხო ტონი, თქვენ არ გიყვიროთ უბრალოდ. ერთი რაღაცა უნდა დაიმახსოვროთ. რომ ჩვენ ვართ ისეთი ერი, რომელსაც ჭირდება მუდმივი ვაჟკაცობა, მუდმივი სიამაყე, შინაგანი, ახედან წამოსვლა. ახედა გვაქვს გული იცოდეთ, აი მახსოვს. ახედან წამოსვლა. აი სიყვარული სამშობლოში, ჩვენ უნდა დავიმახსოვროთ, რომ ვართ ვაჟკაცები და დავამახსოვროთ მტერს ჩვენი შემართება, ისე როგორც არას რო ვაიმე ხიჭვი. ვაი! ვაი, ვაი! ვაი და ვაი! შეფერჯვა და ვაიმე ვა! ვა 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 ვა! რაი ამოვიღე, ამოვიღე. შო, შო. ემქენი არა. შო, გობუშანო, შო. ვა, ვა. ჩაი არა, ჩაი არა. ცოტა მეტკინე პროსტა. არა უშავს. შო. მოგლეთ ესე. გასაგებია ესა. ესა ბავი გასაგებია. შო. ძოლი მირაკავს ბოდიში. ძოლი ახო რანაირ ჩამიწერია კაცო. გია მიწერია და ძოლი რეკავს.
Алло, хо. Хо, хо, сад ვიქნები სამსახურში, ხო? რა? რა სულელო, ხო გაგიშნიში? არა, კაცო, არა, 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 ასლა. რა ვნახო? აა, ხო, ხო, მე გამომყვა ბოდიში, ხო? ხო, მე გამომყვა. ხო, წამოვიდე. აქ არის, ხო? აქ არის, ხო, მე გამომყოლია, რა ვიცი, ხო? ხო, წამოვიღებ. როაზე, შენ საჭმელი თუ გააკეთე სახში? ლადო! რადო არ გააკეთე? დავაი დროზე აჭიმარია უცი. დავაი დროზე. დავაი ერთი, ორი წავიდა, სამი, ნუ იტყუები 4. ნორმალურად, მიზიდვა, დავაი. ხუთი აქ არგია, ადგა დასტოვა. დავაი. ამა თუ გურე აქა. ამა თუ გურე. ის, მე მგონი მე ჯარში ვერ წამოვარ. რას ლაპარაკო? ხო, მართლა. რატო ვითო? ტყელტელფიანი ვარ. ნეტა ვიგიყურებს მე რა. ვიგიყურებს, იყავ ტყელტელფიანი, მე რა, აი ვიასიში გაგიჩვებს, პრობლემა არ არის. ტყელტელფიანი შენც ახლა ბიზნესმენი არ ამყავ. რა პრობლემაა, თმო? ტყელები მტევნიანი ვარ მეც, აგე? ტყელტელნები მაქვს, ეჭები სულ ტყელი მაქვს. რა, პოერა ვარ პოლგონდიკაც. ხო. არის. ეხლა რა მაინტერესებს თქვენ? აა შემოწმება სამედიცინო არ გეკნება დგავლილი. ფსიქიატრი მოვა თქვენთან და შეგამოწმე. ბატონო ვასილ მომწადით რა? ბატონო ვასილ. აა ორი პრიზივნიკია და გამარჯობა. აი ეს ორი პრიზივნიკი უბრალოდ შევამოწოთ ფსიქიკურ მდგომარეობა და აი მეტი არა. ეს ორნი არიან რა? ხო. აა გამარჯობა ახალგაზრდაო. გამარჯობა. რომ მეტრა მახوار მიგიგიათ ბავშვობაში? არა. თავი ხوار ჩამოგირთყავთ მაგნის კუთხეზე. არა? ნიკაპი? არა, ხო ხომარ ტაქსე ურხართ სადმე. არა? არა, ესე. ხელები გამომიწოდეთ წინ თუ შეიძლება. ხელები გამომწოდეთ. კარგად გამომწოდეთ. იახ. ძალიან კარგი. აა ჩაი კუზეთ. ჩაჯექით. აა აჯექით. ჩაი კუზეთ. ჩაი კუზეთ. აი კუზეთ. აა გაიგუზეთ? გოდით. აი, გამიგუზეთ. აი, ესე. აჰა, ესე განენ კარგია. აა, კარგი, მოდით, ესე გიმეურები კარგად აგვაქვს. აა. დანა კარგი. ესე კი არანაირი შიშები არ აი. არანაირი შიშები არ აქვს, ხო? ხო, შემეშინდა. ესე კი არის პრობლემა ეს. შემეშინდა. ცოტა. აა, თუ შეიძლება, აა, ნუ იცინი. აა, ეს აა, აა, აა. აი, ისერ კი შეგეტრე, ატრე, ატრე, ატრე. კაგეტებელი. კაგეტებელი, კაგეტებელი. ყბები, ყბები. აა, აა, აა. აა. აა, აა, აა. აკეთე? არანი პრობლემა არ არის, დაწყვეტით, დამშვიდით. რამე, ხომ თავი ხوار ჩამოგირთოთ, არაფერი. არა, არა. პრობლემა არის, ესე. ეგ დამაკვდით. რამე ხوار დაწყვეტით? არანი პრობლემა არის, მე მგონი ყველაფერი რიგია, მე მგონი ეს ძროარიც რომ ესა, ბატონო ვასილ, ერთი რა უნდა გითხოთ? თქვენ თვითონ ფსიქიატრი ხა არ ამბობთ? ხა არ თანაყობი ფსიქიატრთან? მეთხელაცმედით, აბა. აი ესე პირდაპირ წახვალთ რა, ესე პირდაპირ გადახვალთ, წის ავადმყოფო, აბა ერთხელაცმედით. მიდი, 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 მიდი. გიურზა გაჩვენა, გიურზა. ო, ეგ არის. ეგ არის გიურზა, გი, გი, გი. ვიდიო. ყველა შტერია ხულა მოვიდეს რა. აგარი ფსიქიატრი. აგარი ფსიქიატრი. ავღანეთში მე ვიყავი თუ ეს იყო ჩემს ეს. იგი ყეთობა. ეხლა დაშე რა გვაქვს ჩვენ? ხედოლოვის შემოწმება ეს აზერ არის. აბა ჩვენ რემბო. მოდი შენ მითხარი. აი ეს რაასო. ა. ა ძალიან კარგია. აბა რაასოა ესა. ო. ო არის ხო, მართალი ხარ. ხო. აბა ეხლა შენ მითხარი, რა მითხარი, აბა? აბა ეს რა ასოა? ა. აბა ეთინაბი ჯუგან გადადგი. ხო, აბა ეხლა ეს რა ასოა, აი ეს. თ. ძალიან კარგი, აბა ეთინაბი ჯი კიდევ გადადგი უკან. ძალიან კარგი. აბა ეს რა ასოა?
რობელი ხარ კაცო შენ? დედა შენი ვარ, ვინა ვარ? არა რა, მე კომისარო ვერ წავარ რა ჯარში. კაცო, ეგ ვერ გაკეთე, ხო ხედავ, იქიდან რა დაგიმართო. ვეღარ დავინახე. რა ვერ დაინახე? არა, მე ბევრი პრობლემა მაქვს. არა, პრობლემა კი, დაგაცმაკაცებ იმასთან შენა. მე კარში კომისარო ვერ წავარ რა. რატო ვერ წავყოლით? შენი ხედავობა გაქვს შენი, ხო შენ? არა, გძლიენა მაქვს. რა გაკ? გძლიენა მაქვს. რატო? აი გძლიენა მაქვს რა ეხა კომისარო და არ მინდა რომ უხერხულში ჩავარდე კაცო ეხა იქ რომ ჯარში წავიდე მე გენერალმა რომ რაღაცა მიცხრასო შენ ეს გამოდიოდა ახლა რატო სტროიში რატო არ გახარო მე რომ უთხრა რაღაცა შევეპასუხო მე ხო უპასუხებ ხო მე რომ ჩავარდები უხერხულ მდგომარეობაში იმიტომ რომ ჩემი ნაპასუხებზე მე ისიც ხო რაღაცას მიპასუხებს ეხა გენერალი ამაიც ხო ხვდები რა ხო და მე რაღაცას ვიტყვი ვილაპარაკებ იქ რაღაცას მივდგები მოვდგები ვიღაცებთან დავრეკავ ჩემ მეგობრებთან დავრეკავ რაღაცას ვილაპარაკებ იქ მე ჩემი იმას იძავს ჩემ ვილაპარაკებს მე ჩემ მე ჩემ ნაპარაკებს და მე არ მინდა რომ ვინანო. გასტოვა ლაპარაკა. გასტოვა ლაპარაკა! გასტოვა. აი, დავიგეთა მომაკოლები, ლოდო რა გიდაჭელა, ე. თავს ნუ მაწყევლინებთ, მე თქვენ გაფრთხილებ. თავს ნუ მაწყევლინებთ. ვერც მე ვერ წამოვარ. რას ლაპარაკობ? არ გამოვდგები რა. რატო? რატო დაიცხა რახვარი რო ჩამასვენ 9 ჯერ გულში, 3 ჯინაზე მაქსიმუმ 7 ჯერ გავიცნო, მე მეტირება უკვე. კარო შენა კომისარო, რა ვერცეთი ვერ წამოვთ რა. ვა. ვერცეთი ვერ წამოვთ, ორივე უნდა დაგვწოვო რა კაროში. ან თუ მარტო ეს წაიყვანო. აქ ანკეტა შევსებულია და. შო, რა კომისარო, რა კაროში. ორივე მიდიხარ, კაცო, ანკეტა შევსებულია. კომისარო, 17 დოლარს მოგცემ და კაროში და დავწერ. 17 დოლარი მეეწი იმას რა ქვია. 47 დოლარს მოგცემ. მივდივართ, 360 დოლარს. მივდივარ. 1014 დოლარს მოგცემ. მიდიხარ. 2762 დოლარს მოგცემ. მიდიხარ. 3014 დოლარს მოგცემ. მიდიხარ. 50 ცენტს დავამატებ კიდე. მიდიხარ. 4000 მოგცემ. 4000 დოლარი ამერიკული. თანა გაქვთ ეგ თანხა? მე მოგცემ, კარგი. კარგი. დარჩე ახლა ჩვენ უყურეთ ჩვენ ისეთი რაიონი ვართ რომ ჩვენგან გაწეული გაწეული ყველა პრიზინვიკი იქ რომ ჩადის თავისი ჰიმნი აქვს იქ არის რაიონიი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 
ასეთ ყობში მოიწყე. რასვა? ფინანს ყავდა მამალი. რასვა? ოპერაში მღერო და ის. ყოველ დილით მამალი ასე დაიყვირებდა, როდის შევალთ ნატოში. ყოველ დილით მამალი ასე დაიყვირებდა, როდის შევალთ ნატოში. დაგებაში. ფინანს ყავდა მამალი ასე დაიყვირებდა, როდის შევალთ ნატოში. დაგებაში. გამიდან მოიდა. ლა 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 ლა.